Kamerģu, bet filas. Noklīts. Es arī Nikolsi. Nikols. O, dādēk, ir ašūki magarāt mūgāk. Lomsā. Ho, es arī Nikolas ADC. Es arī. Nikaro tamašob da. Da, tukai rau komentāri ebdīt. Bandzi primēdī kausu da. Mešiem mūl, šeit ērtātu. Es arī ek biči. Avas arī, jā, da. Kā komentāri. Მოკლედ, როგორც ისიც არხსა ჩემი ვიდეოები კი არა, ჩვენი არხები იზრდება და უკვე მარტო ოტოპლეინის კი არა, ბოტლეინის შესახებ და მიდლეინის შესახებ ვიღებთ ვიდეოებს. აი ეს ბოტლეინს, ერთია კიდე ის მიდლეინს, მე ტოპლეინს, შეიძლება ამანას დაიწყოს. ჯანგლი? შეიძლება. Moment tauze ki et qobara lanes. Da idea shi ist mid lanes e ai zalian magari player ya tsvechion anu yasuos ravi. Ar tsvechi upulet qoba magis videobs. Tsvechi zainteresa videobs. Da makar soqtaudi. Raunda gitkhrat, raunda gitkhrat. Qolats tsvechi raunda gitkhrat. Isme? Raunda gitkhrat. Green families is gaaketsi. Rauno. Tkhot chagvirskot puli. Wayne's project is gaining. Sami tu apuri anponi. Kho, okay. Erchi raminda vtkhovt. Zan shromatevadia da ai tu inme sheizlebs, tu gisordeba jertsi ras vaketeb da mgonia gisordebot, imetoro uqurebt ra. Tundats videos thumbnail-is atsqobas, an ragatsa editit dakhmarebas, an nebismier dakhmarebas win sheizlebs. Mogtseret page-ze, romelis videos aqtserashi ikneba mitsitebuli. Ai tundats ai thumbnail-ები რა, აი რაც სანამ YouTube-ზე ვიდეოს შეხარტავთ, იქ რა ფოტოციდება, აი მაგისაც ყობას, მაგდენ ფოტოშოპი მეგონი არ ჭირდება ბევრი რაღაცა, მაგრამ აი კაი მაგეებისაც ყობა ვისაც შეგიძლიათ. ასევე ძალიან დიდ ხონა იქნება, აი Valorant-ის case დაგდებას როლდებოდით, ხო? საუდით ვიდეოებს და უყურებდით სტრიმებს, უფრო სწორედ მიუდადებულ სტრიმებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ, ანუ ჩვენი ვიდეოები რომ ამოვარდეს recommended-ში, ანუ სულ წინდა წირო ამოვარდეს, ამ საჭირო ქონდეს watch time-ი და ძირთადად ეხა თქვენ ადგილას მეც არა. ჩვენ თქვენ ადგილას მეც ეხა 20-იან და 9-საათიან ვიდეოს რო ვთავ, რაღაც უეჭველი გადახვევებით უყურებთ, ხო? მესმის ბაზარი არა. მოსაბეზრებელია, ვერავის ვერ დააძალებ 30 წუთი აყურებინო რაღაც ვიდეოს, მივხედავთ იმისა, იჩდებიან ტიპები და მადლობა თქვენ. ეს ბაზრო ჩემი დავიხარე, რომლებიც ბოლომდე უყურებთ და რაღაცა რა, მაგ ვიდეოებს. აა, მართლა დასაფასებელია, რომ ბოლომდე უყურებთ, მაგრამ მაინც რა. თქონა იქნება, ჩართოთ ხოლმე ვიდეო რა, როცა გადახვევებით რო ნახავთ, მე რაღაც ხმა გაუთიშოთ, რომ watch time-ი რო აიწევს, რეიტინგი აიწევს YouTube-ი უფრო ხშირად ჩააგდებს recommended-ში. მერე უფრო ხშირად ჩააგდებს recommended-ში. და მოკლედ ჩვენი community-ც უფრო და უფრო გაიზრდება. მე მგონი ისეთ რაღაცას ვაკეთებთ, რომ 750 subscriber-ია ჩემი რეკორდი, აგერ ამ ადამიანს 60 subscriber-ზე ავიდა ვიდეო. არ და ისეთ play დადო ვიდეო, ისა page, ისა YouTube არხი, ისეთ play დადო, რომ რავი მე. მაგრამ ვიღაცა გიოს რომელიც გამარჯობათ მეგობრებო, მე ხარ შორის ბიჭებო, ანუ ერთმა მომწერა პირაჩი, ანუ ვაფშე, ანუ იმენა დამაჩვა რა, ხო და ეხა გეტყვით ეს რაღაცას, ანუ ჩვეჩი ნუ ვაფშე არიყო ისეთიო და კარჩ ერთიანო, ანუ ერთს გეტყვით რომ იდეაში მე იმიტომ დავიწყე ეს ყველაფერი, რომ ნუ ჯერსინექსან თხოვა და მეორე, ანუ ისე დამწყებების მე არ ვაკეთებ ამ ვიდეოს, ეხა დაიმონდი არ უყურებ ჩემ ვიდეოს, იმიტომ რომ მაგას ანუ აქვს სკილი თავის და ვაკეთებ ახლა დამწყებებისთვის და ვისაც ADC-ის როლი აინტერესებს, ასევე counter-ბიგან ყველაფერი ვაფშე. ხო და ამას არ ვაკეთებ იმის გამო, რომ აი მე თესლი როჟა ვარ და ხო, ანუ არა, ვაფშე, ანუ ამით დაჟე ფუსაც კი ვერ შევულობ, ანუ просто ისევ თქვენთვის ვაკეთებ და ისევ თქვენთვის ვაკეთებ ამ ყველაფერს. თქვენ თვა დაგვიხმარები, ჩვენ არ ვუსურ გავდივართ. ამიტომ ძმაო, ამიტომ ჩარიცხეთ. კი. არა. მოკლედ ძალიან ბევრი Fortnite-ის სტრიმერია ზოგადად, ანუ არ ვაყენებ შეურაცხყოფას. მაგრამ ტვინს რო ბურღავთ, სულ რო ტვინს ბურღავთ, რომ LoL-ს უფრო მაგარი community ყავს ვიდრე Fortnite-ის, LoL-ისა, LoL-ის. არ ეთყობა, ზუჩი არ ეთყობა, იმიტომ რომ 13 წლის გიოს, რავი, მე ლაივზე უყურებს მაგალითად 750 კაცი და საქართველოს კიბერლიგას 100 კაცი უყურებს, ანუ
უნდა ვიაქტიურო გაზი არება ხო ბაზარი არ არის ასევე აქვე დავამატებ დავდე ვიდეოს სადაც ახსნი OBS სიტინგები როგორ მოაწესრიგოთ რიგოც რომ თქვენ შეძლოთ ვიდეოს ჩაწერა გასტრიმვა და ესა და ისა მოკლედ ძმაო არავის არ ვეჭიბრები მით უმეტეს სხვა გეიმის კომუნიც მაგრამ ჩვენ ჩვენ ბონჩი ვართ აქტიურობა მეტი აქტიურობა მეგობრებო გაზი არება არაფერი რა უნდა დააჭერ შეარ შენ მასწავლებელი გადავალ ლინგზე დაინახავ ჩემ მოგრეცის სახელს სახეს ნასუსრო დედის მუტას ვაგინებ მერე სკოლიდან გაგაგდებენ აგრესიულობაო ისე მოძალადეს რატო უყურებო მე არა ვარ ძმა მოძალადე ეს ადამიანი არ არის შეხედიოს არ არის მოძალ მოკლედ გაზია ძიტა ჩემზე დავალდობენ ხო ჩვენი ვიდეოები ჩემზე დავალდობენ ანუ არ არის აგრესი დახსავსე და ჩვენ ეხა კამერას ვერ შევეტრიალებთ, მაგრამ მოდი ძმაო, აი ახალი სტუმარი ყოს. სუგო, ვაიმე თვალში ეკ რაღაცა. მოგწონს ჩემი ვიდეოები, სუგო? ხედავ ძმაო. სა მიდი მიდი კენი ზაღზე. ჩვენი ვიდეო მოგწონს? თვალში ეკ რაღაცა შე ძმაო, გაი, კაი სა აი გარი. მოკლედ, გამშვიდობა ხალხს. გამოიწერეთ არხები და ლაიქით ვიდეოები და კომენტარებს უყურეთ. გავხადოთ დედა მოტყალი ქართული კომუნიტი. ანუ მაგარი ქართული კომუნიტი განა დედას ვაგინებ. ანუ ხომ ის ის peace and love and sex. You can really dance.